მოკლედ, მოგესალმებით, ეს არის კვატის არხი. კვატი ხო რა? კვატის არხია, მოკლედ და დღევანდელ ვიდეოში ვიღებთ car parking-ის გამოსწორად, ხო და მიესალმეთ ბიჭებო. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ხო და მოკლედ დავიწყოთ რა. ხო ისა გამარჯობა გექიმო. აი ეს წინაზე გამარჯობა, გამარჯობა. მოკლედ, რა მოუვიდა პაციენტს ზუსტად რომ ითქვათ, თუ შეიძლება. პაციენტს რა მოუვიდა? ანუ მოდიოდით რა და ხო ხედავთ, აი რასაც ხედავთ, აი მანქანას შეხედეთ. აუ, ხო, აუ, ხო, მე გადავრჩი და ის მერე? ხო და მოკლედ საავადმყოფოშია ხო უკვე? დიახ, გადაყვანილია. სახელი გვარი იცით თუ გითხრათ? არა, ნუ ხო არ ვიცი. ანუ მაშინ გეტყვით, სახელი არის ჯემალა და გვარი არის ლომინაძე, თუ არ ვცდები ლომინაძე იყო, ხო? ლომინაძეა მე მგონი. ხო, კაი, რავი, ნახვამდის მაშინ წავიდი ხო მე, თავისუფალი ვარ, ხო? მე ვეცდებით რომ ძალიან კარგად გამოვაჯანსაღოთ რა და ნახვამდის. კარგი, ნახვამდის. კაი, ეხლა ამას ჩამოვიყვან რამენაირად. ანუ ძალიან ის არის, აუ ესე გავაკეთებ თორე. ძალიან ის არის. უახ, მოკლედ ეს წავიდეთ, აუ ნახე რას გავს ბიჭო. მანქანა აღარ გავს მანქანას უბრალოდ, ნახეთ. აი რა დონემდეა დამტვრეული, ანუ აი როგორ არა და 400 წურავდა ეს მანქანა ხალხნო. ნახეთ, ანუ 380 რაღაც გაჭიმა, მაგრამ ავილეწეთ რა, ძალიან ცუდად ავილეწეთ და ჩემ საავადმყოფოში გადაიყვანეს, ანუ მოკვდა არა, მაგრამ ძალიან ბევრი დაჯერა. პრინციპში 160 160-ით მივდივარ დამტვრეული მანქანით. აი, მანქანით ჩვენ ბიზნესებს შეუაროთ პრინციპში. ბიზნესებს რა, ბიზნეს იმას დონატების მაღაზიას შეუაროთ. განყოფილებაში რა მინდა. წამოთ გამოვიდეთ რა. ისე დღევანდელი იმედია, რა ვიცი, იმედია რა, კაი, შევიძინა, იმედია ფული არ დაგროვებული. ოპა, 14000 არის. ოპა, 9 მილიონი გვაქვს ხო ანგარიში რა. კაი, აი მივაყენოთ მაგალითად შევიჭყიტოთ ცოტა ხანი რა ხდება, ვნახოთ. იმედია ჩემს ხან კარგად ისმის ხო? ხო ისმის ხო? გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობათ, რა ხდება აბა რო გვითხრათ? რა ვიქ, რა არის ბატონო? არის. კაი, კაი, ხო ჯანდაბას. კაი, მოკლედ, რავი, კარგად მუშაობთ, იმიტომ რომ 14000 იყო დაგროვებული. ხა, კარგად მუშაობთ, სულ კლიენტები არიან. პრინციპში მართალია, ნახე, სულ კლიენტები დადიან შეხებით მე. აი ვიღაცამ გადაიხადა. აი. ხო. კაი. ეხლა წავიდეთ და ალო, გირეკო, გესმის ჩემი ხმა? კი, მესმის, რა ხდება? სასწრაფოდ მოდი აგერ ხელოსანთან კი არ სახელოსნოში ვარ დროზე. ხო, კაი, მოვდივარ. აუ, ალემ დარეპა, სასწრაფოდ მოდიო, კაი, წავიდეთ. კაი, წავიდეთ. თან ბარემ ამასაც ანუ აუ, ახალი ხელოსანი ყავს საპოვნი აუ, პრინციპში იმ გიორგის დავაბრუნებ, ხო, ის ანუ ორი ხელოსანი ყავს, ის გიორგი არ გამიშვია და გიორგის ვეტყვი მერე და გააკეთებს ის, ისიც კაი კაცია. ისე დამტვრეულია ეს მანქანა და რა გინდა მაგარს ჭიმავს. ეხლა შეიძლება ალე გაოცდეს მაგრად. ესეთი მანქანით რომ მივალ. ეს რა არის? ანუ შენ ხარ? კი. ვაიმე არ დამეჯახო. ავარიაში მოვყევით მე და ჯემალა. ამის დრო არ არის, მოდი გადმოდი მანქანიდან რა, არც გადმოხვიდე. მოკლედ, პოლიციაში ვართ სასწრაფოდ დაბადებულები რა ხდება? აუ, ამით ვერ წამოვალ, დამტვრეულია დიდ იმენა ბოდიში აუ, ხალხო, მაგრამ იმენა ჩვენ მქონდა ჯერ მაშინ. აუ, ჩემიც მაგარი გასარეცხია, მაგრამ არა დაიკიდე გასარეცხი ვინ ჩიმის მაგას. კიდევ კაი გიორგი არ გამიშვია, თორე ახალ ხელოსანს რა იპოვიდა ეს. ხო, ეხლა თან ბიჭო, იმდენი ხანი ველოდეთ წინაზე, რომ რა ვიცი. ხო რა. ბიჭო, რა ხდება? ვიმე რა ხდება? ანუ იმედია არ ვიცი. მგონი, ანუ ხო არ ვიცი, მე ზუსტად არ ვიცი რა ხდება. ანუ მე მგონი სულ მაფიაო თუ რაღაცაზე. მე მგონი მაგაზე არ ვიცი. შეიძლება ბიჭო დაიჭირეს ან რაღაცა ან და მაგაზე გვიბარებენ შეიძლება. გვიბარებენ რა, გვეძახიან რა. ხო, ვაიმე, ვაიმე. ხო, არ გაიტანო თორე დაგვაჯარიმებენ. ჯარიმის თავი გვაქვს ეხლა. ვა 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 ვა. კი, პოლიცია არ იყო, სწორედ დაგვაჯარიმებდა ესე დებილ სულ დებილურად მეთქი. სულად რო დაგვყავს მანქანა რა. აი დავაი გადადი. აიდე. გამო, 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 ხო? ვიღაცას როლს რო ისი უყენე. უეჭველი დაიჩირეს. გამარჯობა. რა ხდება? ჩვენ დავირჩიეთ რუსული ბანდა მაფია. აა, რუსული კაია. ეგ არის. ბიჭო, რა კაია, რა კაია, დაიჭირეს. კაი, მადლობა. მადლობა. ბიჭო, ხო არ ხო არ გაჩერდით. რა არის? თუ არ გიცანით. აი, მე არა დაუტყნით გამანები, ბიჭო, თავი დროზე დატყი გვიცნე, ჩემი კაი. დროზე დატყნი გვიცნე. როლს როისი უყიდია, აუ მაგით, აუ როლს როისით მოვიდეს ბიჭო. გაიკეთე სად მე აყირავდი. მოკლედ აქ მორჩება ვიდეო, იმედია მოგეწონათ, ანუ პოლიცია გამოგვიკიდა, მოვხდებ. არა, მოდით აქ. კაი, მოკლედ ეს აღარ ვცდილობ. არა, გაიკეთე. გაჩერდეთ. არ გავჩერდები, წადი ბიჭო აქედან. მაგარი ხო ჩაგვიჭდა რა. მოკლედ აქ მორჩება ვიდეო, იმედია მოგეწონათ, დაალაიქეთ უეჭველი და მეგობრებო, ამ ვიდეოს მერე დავდებ პოსტს და აუცილებლად ნახეთ, ანუ იქნებ რა ხდება რა? ანუ გათამაშება უნდა, ანუ გათამაშებას ჩავატარებ. უნდა გავაკეთოთ ჩემი სახის მანქანა რა და გათამაშებას გავაკეთებ მაგაზე კარ პარკინგში და გავათამაშებ ჩემ BMW მეთქი რაღაც მანქანას არ ვიცი რა გავაკეთებ. ანუ კვატი რაღაცები ეგეთები ეწერება ეხატება რაღაც რუღაცა ხო და მოკლედ გათამაშებაში თუ გინდათ რომ ჩაერთოთ, ეს ვიდეო უნდა დაალაიქოთ. უნდა გამომიწეროთ აუცილებლად და გამოწერილი უნდა გყავდეთ Alex Games-ის არხი. თორემ ისე ვერ მოხვდებით გათამაშებაში. აუცილებლად უნდა ეს სამი პუნქტი უნდა დააკმაყოფილოთ უეჭველი, თორე ვერ მოხვდებით გათამაშებაში. და მოკლედ აქ მორჩებათ ვიდეო, იმედია მოგეწონათ და აბა აბა ნახვამდის. ნახვამდის მეგობრებო.